დაპირისპირება ავარიული შენობების რეაბილიტაციის პროექტზე თბილისის მერი საკრებულოს კიდევ ერთხელ აკრიტიკებს და არაკომპეტენტური გადაწყვეტილების მიღებაში ადანაშაულებს. საუბარია 4 სართულამდე შენობებისა და მაღალსართულიანი კორპუსების რეაბილიტაციაზე. Мэрис განცხადებას საკრებულოში პასუხობენ და ამბობენ, რომ ცვლილებების პროექტი თბილისის მერის მოადგილესთან კონსულტაციების შედეგად შეიმუშავეს. პოლიტიკური თამაში წინასაარჩევნოდ რეალური პრობლემა თუ გაუგებრობა დედაქალაქის ხელისუფლებაში ნახეთ ჩვენი რეპორტაჟი. თბილისის მერი საკრებულოს გაუაზრებელი გადაწყვეტილების მიღებაში ადანაშაულებს. ამის შესახებ გიგი უგულავა მკრწანისის რაიონში მოსახლეობასთან შეხვედრისას განაცხადა. მისი თქმით, ამიერიდან 4 სართულამდე შენობების რეაბილიტაცია ადგილობრივი მოსახლეობის 15%-იანი თანადაფინანსებით მოხდება. რაც შეეხება 5 სართულზე მაღალ შენობებს, გამაგრებით და სარეაბილიტაციო სამუშაოს თბილისის მერია 100% დააფინანსებს. გიგი უგულავა ასევე ამბობს, რომ ძველ თბილისში სამუშაოს გაგრძელება შეუძლებელი იქნება, იქიდან გამომდინარე, რომ მერიის ბიუჯეტი 10 მილიონით შემცირდა. ვიღებთ სურათს, რომ ერთი, ჩვენ იძულებული ვიქნებით შევწყვიტოთ ეს სამუშაოები. მეორე, მოვთხოვოთ მოსახლეობას თანადაფინანსების შეგროვება და თუ თანადაფინანსება ვერ შეგროვდება, მანამდე ხელს ვერ გავანძრებთ. და მესამე, თანადაფინანსება რომ შეაგროვოთ თქვენ, იმის გამო რომ მუხში, შესაბამის მუხში თანხები ჩამოჭრილია, მაინც მოკლებული ვიქნებით იმის საშუალებას, რომ ეს სამუშაოები ვაწარმოოთ. ქალაქის მერის ამ განცხადებას ადგილობრივების უკმაყოფილება მოყვა. მათი თქმით, აღნიშნული გადაწყვეტილება ძველი თბილისის მოსახლეობის აბუჩა დაგდებაა და საზოგადოების დაპირისპირებას ისახავს მიზნად. რო გადაისროლოს და უფასოდ უკეთებენ მრავალსართულიან სახლებს, მეც ქალაქელი ვარ და ისიც ქალაქელია, მაგრამ რატომ დაგყვეს? როგორ შეიძლება ასე დაყოფა ადამიანების კორპუსების ადამიანები, მაცხოვრებლები, დიდი მაღალ სართულიანი კორპუსების და დაბალ სართულიანი სახლების მაცხოვრებლებს? ასეთი დაყოფა ეს არ არის სწორი, ნამდვილად არ არის სწორი. უგულავას განცხადებას დღეს საკრებულოშიც გამოეხმაურნენ. უმრავლესობის წევრების თქმით, მიღებული ცვლილებების პაკეტი თბილისის მერის მოადგილესთან კონსულტაციების შედეგად თბილისელების ინტერესებიდან გამომდინარე მიიღეს. უგულავას განცხადებას ფრაქცია ქართული ოცნების წარმომადგენლები წინასაარჩევნო კამპანიათ აფასებენ. თბილისის მერმა ბატონმა უგულავა ნაციონალურ მოძრაობამ აბსოლუტურად უსაფუძვლო, უნიადაგო სპეკულაციები წამოიწყო უკვე 2014 წლისათვის გასამართი ადგილობრივი არჩევნებისათვის საარჩევნო კამპანია. დღეს ამ თემებით და სამწუხაროდ ის აგრძელებს იგივე რეჟისურით საკუთარ მოქმედებებს, რომ ის სპეკულირებს მოსახლეობის ინტერესებით. მე მინდა ყველა იმ ადამიანს, რომელიც დაინტერესებულია ამ საკითხებით, გარანტირებულად ვუთხარ, რომ მათ ინტერესებს არ ექნება არავითარი საფრთხე. მათი ყველა ინტერესი საყოფაცხოვრებო, საცხოვრებელი იქნება კლავას დაფინანსებული თბილისის ბიუჯეტით და ნუ დაუჯერებენ, ნუ ერწმუნებიან იაფფასიან სპეკულაციებს ბატონი უგულავოს შესრულებით. ეს ინიციატივაც არის თბილისის მერის ინიციატივა, რომელზეც დღეს თვითონ თბილისის მერივე საუბრობს. ცოტა გასაწვირი არის, იმიტომ რომ ჩვენ სწორედ მისი შემოტანილი ინიციატივები, სადაც 15%-იანი იყო თანადაფინანსება, და ეს არის ძალიან დიდი თანხა და ვერც ერთ კორპუსს და ვერც ერთ კერძოს აღწერა ნახეთ, რომ შესაბამისად იმ გამაგრებისა, რომელიც ჯდება ასობით ათასი ლარი, შეძლებს მოსახლეობა გადახდა და ამიტომ მოხსენით სწორედ და მინდა ეს გაითვალისწინოს თბილისის მერმა, რომ ეს იყო შეუძლებელი და სწორედ ამიტომ მოხსენით 4 სართული და ზევით და მთელი პასუხისგებლობა უნდა იყოს მერიამ, რომ ეტაპობრივად რამოდენიმე წლის მანძილზე ასობით კორპუსის ავარიული კორპუსების პრობლემა დავიყვანოთ ბოლომდე. საკრებულოს წევრები მერიას ნოემბრამდე შესაბამისი პროექტის შემუშავებას თავაზობენ, რათა 4 სართულამდე სახლების რეაბილიტაციაც მთლიანად დედაქალაქის მთავრობა მიტვირთოს.